თბილისში ისევ გველების შემოსება, მოსახლეობის ინფორმაციით ვითარება ყოველდღიურად მძიმდება. დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში ქვეწარმავლებს უკვე კორპუსებში, საცხოვრებელ ბინებშიც პოულობენ. მიმართვიანობა გაზრდილია შესაბამის ამსახურებშიც. რა შეიძლება გახდეს გამოსავალი და რა კეთდება პრობლემის მოსაგვარებლად. ქეთი მამრიკიშვილი მოგიყვებით. მიღողავს კურსტბაზე გველი. სოციალურ ქსელში გავრცელებულმა ამ ვიდეომ მოსახლეობა პანიკაში ჩააგდო. ვიდეო დედაქალაქის ერთ-ერთ მთავარ დასასვენებელ პარკში კუსტბის ტერიტორიაზეა გადაღებული. უცნობია რა ზომებს ღებულობს კუსტბის ადმინისტრაცია ქვეწარმავლებთან საბრძოლველად. ქალაქის სპეციალურმა სამსახურმა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში 200 გველი დაიჭირა. გახშირებული ზარების მიუხედავად თბილისის მერიაში პანიკის საფუძველს ვერ ხედავენ. პანიკის საფუძველი ნამდვილად არ არსებობს. ქვეწარმავლების გამოჩენა ეს ბუნებრივი მოვლენაა. ამას თავიდან ვერ ავირდებთ, რა თქმა უნდა. მუნიციპალურ ტერიტორიების დამუშავება ხდება ადგილობრივ ან გამგეობებთან ერთად. რაც შეეხება კერძო ტერიტორიებს, კერძო საკუთრებაში არსებული ტერიტორიების დამუშავება ეს უკვე მეპატრონის მოვალეობაა, ასე ვთქვათ. ყველაზე საშიში ზონა დედაქალაქის გარეუბანი აფრიკის დასახლებაა. აქ მოსახლეობას დღისით გარეთ გამოსვლის ეშინიათ, ღამით კი მშვიდად დაძინების. მოსახლეობა პანიკაშია. ახლობლები ისხდნენ აქ და ბიჭო, გველი რამ ხელა გველიო და აი ეს კუნძი ჩაარტყა, კიდე კარგი მოკლა. მეზობელს წელს მაგალითად ისეთი ამბავი ჰქონდა, სულ წივილ-კივილი გაქონდა, ძაღლმა დაიჭირა და იმანისაქნა. რამდენჯერ შევიდა? 3 ჯერ შეუვიდა გველი. 3 ჯერ შევიდა, კარგი რო არ შემსწრეს მეტრამდე, 70 სანტიმეტრამდე. ერთი კვირის წინათ მოვიდა, შემოვიდა ესე პედაპირე, ესე შემოვიდა და გადის უკვე. მოდის რა, გასვლა უნდა ეთყობა რა. მე იქ წიწილები იყო და წიწილებმა ატეხეს ქოთქოთი, ფერი არის, რა ქვია, აი მინდრიც ფერი არის რა, საერთოდ რა. მწვანეებით არის. ესეთი სხვანაირი ფერებიც არის, ეგეთი ფერებიც არა, ესე ლიბერა ფერები რაღაცები რა. იმის მიუხედავად, რომ იბერია გველების შემოსევას უკვე 2 კვირაა აქტიურად აშუქებს, შედეგი მაინც არ არის ფონიჭალის დასახლებაში. ხალხი ისევ დახმარების მოლოდინშია. აქ არის ხოლმე ძალიან ბევრი, ხშირად რა. აი ამ ადგილას და აი ესე გასწრი სულ ბოლომდე რაც არის გამწვანება ისა. ერთი კვირის წინაც აი გზაზე გადმოდიოდა და მეზობელმა მოკლა და გადმოაგდო აქეთ. დაბალი შენობა არის და შეიძლება რომ ფანჯრიდანაც ამოვიდეს დაში. დაბალი სართულებია სულ. აქეთი მხარე და აი იქითი მხარე მაცხოვრებლისა ვაფშე მიწაში არის სულ. თავისუფლად შეუძლია რომ შევიდეს. საერთოდ 10 წელია ვცხოვრობ და კაციშვილი არავინ არ მინახია, ან მოწამლონ, ან მოგვაქციონ ყურადღება. კარებს ვერ ვაყებ სამსაიმ ბავშვის პატრონებმა და არ იქა რა წუთს რა შემოცოცდება, აღარ ვიცი. მეზობლებმა ერთმა მოკლა, შხამიანი იყო, სავსე იყო, იმითი დაინახეს რა. და სახლში შევიდა, აი ეგ აზრე მეზობელსაც შეუვიდა ერთხელ სარდაფში ჩაუვიდა და იმათაც მოკლეს რა. ბევრია ძალიან. დედაქალაქის მსგავსად გველების მომრავლებაზე საუბრობენ რუსთავშიც. მოსახლეობა შეშინებულია, გველები გზებზე, ეზოებში და სახლებში ხვდებათ. შარშანდეთთან შედარებით წელს უფრო მოიმატა გველებმა, უფრო მინდვრებშია ეს ლიანდაგებთან უფრო ახლო და საშიშროებას წარმოადგენს რა მოსახლეობისთვის. ახლობელთან ვიყავ მისული და იქაც მინდორია, მშენებლობა მიმდინარეობს და იქაც მე თვითონ გამეჩიტა ესეთ მონჩი გველი და